მოგესალმებით, ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ჩვენ განვიხილავთ აი ამ ნაქსოვს, ამ მშვენიერ ნაქსოვს. მოვიმარჯვოთ ჭირები. მე მაქვს ეგი. ჩემი ჭირები არის ზომით. ალე კეთვით. 4 ზომა ჭირები მაქვს მე. აგრიფოთ რამდენიმე თვალი აქვს ჭირებზე. აი მე აგრიფე 28 თვალი. პირველ თვალს გადავიტან, ისე რომ არ მოვქსოვ. შემდეგ 3 ვუღმა. 1 წაღმა. 3 ვუღმა. 1 წაღმა. 1 წაღმა. და ასე რიგის ბოლომდე. უკუღმა მხარეს ვსოვთ ისე, როგორც ფლებია განლაგებული. ანუ წაღმა თვალს ვსოვთ წაღმად, ხოლო უკუღმას უკუღმად. ასე გაგრძელებთ. მოვქსოვეთ უკუღმა რიგი. შემდეგ წაღმა რიგი. გადავიტანთ პირველ თვალს. 3 უკუღმა. 2 წაღმა თვალს. წაღმა თვალს ვსოვთ ისე, როგორც ინგლისურ რეზინში გვაქვს. ინგლისურ რეზინში ვსოვთ. ანუ აქედან კი არა, აქედან კი არ გამოგვაქვს ძაფი, არამედ აი აქედან. ნახეთ? აი აქედან. 3 უკუღმა. 4 რიგის ბოლომდე. ბოლო თვალს ვსოვთ უკუღმად. მეოთხე რიგი უკუღმა. უკუღმა რიგი. როგორც არის ფლები განლაგებული, ისე ვქსოვთ. წაღმა მოვქსოვთ წაღმად, ხოლო უკუღმა თვალი მოვქსოვთ უკუღმად. ასე რიგის ბოლომდე. ხოლო თვალს ვქსოვთ როგორც უკუღმა. ეს იყო უკუღმა რიგი. წაღმა რიგი. მეხუთე რიგი. 3 უკუღმა. 2 წაღმა. 3 იგი წაღმას ვსოვთ როგორც ინგლისურ რეზინში ვსოვთ წაღმა თვალს. ანუ აი აქ, აი აქ შეგვაქვს ჭირი და გამოგვაქვს წაფი. და ასე რიგის ბოლომდე. აი ესე გამოიყურება წაღმარი, წაღმა მხარე. მე 6 რიგი.
როგორც არის განლაგებული წლები ისე ვწოვთ. მოგწოვეთ მეექვსე უკუღმა რიგი. მეშვიდე წაღმა მხარე. მეშვიდე რიგი წაღმა მხარის ვწოვ. ესე იგი, ამ რიგში უკვე უნდა მოვახდინოთ ძაფის შემოხვევა თვლებზე. ეს ხდება ასეთნაირად. შეგვყავს საქსოვი ჩხირი, აი აქ. სამი უკუღმა. ნელა მოგცოვ, რომ არ გამოგრჩეთ რამე. ისევ აი აქ შეგვყავს საქსოვი ჩხირი. შემდეგ გადმოგვაქვს აი ეს ძაფი წინა მხარეს. გადავიტანთ აი ამ ხუთ თვალს 1 2 3 4 5 მარცხენა საქსოვ ჩხირზე. და დაგვიდით საათის ისრის საწინააღმდეგოდ. შემოვახვევთ ამ ხუთ თვალს. აი ასე. და ცოტა მოვწიოთ. შემდეგ ეს თვლები გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. 1 2 3 4 და 5. ისევ გადმოვიტანოთ ეს ძაფი და ისევ გადავიტანოთ ეს თვლები მარცხენაზე. 1 2 3 4 და 5. და ისევ შემოვახვევთ. ისევ გადაგვაქვს მარჯვენა ჩხირზე ეს 5 თვალი. 1 2 3 4 და 5. და ვაგრძელებთ ცოვას. 3 უკუღმა. აქაც უნდა გავიმეოროთ იგივე შემოხვევა, რაც გავაკეთეთ აქ. ანუ გადაგვაქვს ისა ჯერ მოვგვწოვთ ამ 5 თვალს. ესეთნაირად, 3 უკუღმა. შემდეგ გადმოვდებთ ამ ძაფს წინ. გადავიტანთ ამ 5 თვალს მარცხენა საქსოვ ჩხირზე. აი ესე. გადავიტანთ ეხლა. შემოვახვიოთ ეს ძაფი, აი ამ ლებს. გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე 5 თვალი. ის 5 თვალი, რომელზედაც არის შემოხვეული ძაფი. ისევ გადმოვიტანოთ წინა მხარეს ეს საქსოვი ძაფი და ისევ გადმოვიტანოთ მარცხენა ჩხირზე ეს 5 თვალი. ისევ შემოვახვიოთ. ისევ გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე ეს ფლები. და აი უკვე ორჯერ მოვაკეთეთ ეს ძაფის შემოხვევა. ამ გავასწოროთ, რომ თანაბრად იყოს. შემდეგ ვაგრძელებ ქსოვას. 3 უკუღმა. 1 2 3 აღმა თვალი ყვევით. შეგვაქვს საქსოვი ჭირი აი ამ სივრცეში. 3 უკუღმა. 5. ძაფს გადმოვდებ წინა მხარეს. 5 თვალს გადავიტანთ მარცხენა ჩხირზე. შემდეგ საქსოვ ძაფს გადავდებ ასე 5 ვალზე და შემოვახვიე.
შემდეგ ეს ხუთი თვალი ისევ გადმოვიტანოთ მარჯვენა ჩლებზე. ისევ გადმოვდებთ ინა მხარეს ამ ძაღლს. გადავიტანოთ ისევ მარცხენა ჩლებზე ეს ჩლები. და ისევ შემოვახვიოთ საქსოვი ძაფი ამ ჩლებს. ეს ხუთი თვალი ისევ უნდა გადავიტანოთ. მოგწოვოთ დარჩენილი 3 უკუღმა. ესეც ესე. მოგწოვეთ ეს სამჯერ ესეთი გადახურვა მოახდინეთ ჩვენ. შემოვატრიალოთ ახლა. და ვაგრძელებთ ქსოვას. გადავიტანოთ პირველი თვალი, რომ არ ვწოთ. აა, წაღმა. აი ეს თვალი არის წაღმა თვალი, ხო? და ამიტომ ჩვენ აქ უნდა მოვქსოვოთ უკუღმათ. ხოლო დანარჩენი 3 წაღმა. 1 2 3 უკუღმა. 1 2 3 უკუღმა. 1 2 3 უკუღმა და ასე რიგის ბოლომდე. მოგწოვეთ უკუღმა რიგი. შემოვატრიალოთ და ვაგრძელებთ ქსოვას. გადავიტანთ პირველ თვალს, ისე რომ არ ვწოთ. 3 უკუღმა. 1 2 3 1 წაღმა. ყვევით. ყვევით შეყვავთ საქსოვი ჩხირი და გამოვიტანეთ ძაფი. 3 უკუღმა. 1 ინგლისური რეზინის წაღმა თვალი იქსოვება ასე. 3 უკუღმა. უკუღმა რიგს აღარ გავიმეორებ. ესე იგი, ვქსოვთ ყველა თვალს იმის მიხედვით, როგორც არის განლაგებული. უკუღმა რიგს აღარ გაჩვენებ, ვიცით უკვე როგორ მოგწოვოთ. კიდევ უნდა მოგწოვოთ ერთი რიგი.
იმიტომ რომ გაუთანაბრდეს აი ამ სიმაღლით, აქაც. აქაც უნდა გათანაბრდეს 1, 2, 3, ეს 4. აქაც უნდა გაკეთდეს 1, 2, 3 და 4 და შემდეგ უნდა გავაკეთოთ შემოხვევა. ოქსოვე უკომარიგი და აი ეხლა უკვე მივედით იქამდე რომ აქ უნდა შემოვახვიოთ ძაფი ფლებს 5 თვალს ინგლისური რეზინის წაღმა თვალი მოგსოვოთ აი ესეთნაირად ეს ეხლა უნდა შემოვახვიოთ. ანუ ჩვენგან გადმოვდოთ ძაფი. გადავიტანოთ მარცხენა ჭირზე 5 თვალი. და აი ესე გადავახვიოთ ამ 5 თვალს. გადმოვიტანოთ ისევ მარჯვენა ჭირზე ეს 5 თვალი. ისევ ჩვენკენ გადმოვდოთ საწოვით ეს ძაფი ისევ გადმოვიტანთ მარცხენა ჭირზე ისევ გადავიტანთ მარცხენა ჭირზე აი ესე შემოვიყრია და გავასწოროთ შემდეგ ვაგრძელებთ ხსოვას 3 უკუღმა თვალი. ой ой იმიშალა ეს გადახვევა აქეთ უნდა გამეკეთებინა მაგრამ ხო ხვდებით ასეთი უზორიც არის ესე იგი აქ შემოახვიოთ ოდით გავაკეთოთ ესეთი და მე ის მეორენაი გუგმარიქს სოფ ისე როგორც წლები მიჩვენებს და ასე შემდეგ ესე იგი მოგსოვე აი ასეთი უბორი და გადახვევები მოვახდინე აი ესეთ სექციებზე მაგრამ მე მინდოდა თავიდან გამეკეთებინა ხო გესურთ ანუ აი ეს შახმატისებურად ყოფილიყო. თუმცა ახლა გავაკეთებ ამას. ესე გაკეთებ. ესე იგი, პირველი თვალი გადაგვაქვს. 3 უკუღმა.
ასე შემდეგ. დავასრულე ნიმუშის ქსოვა. ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. ესე იგი, აქ არის ორნაირი ქსოვა, ორნაირი უზორი. გადახვევები არის აი მარტო აი ამ ნაწილებში, ამ სექციებში, ხოლო ზევით არის შახმატისებურად. ისეთნაირად არის ძალიან ლამაზი. მე უფრო ზედა ნაწილი მოხმავს. ასეთნაირად დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა დაგემშვიდობოთ, მოგსოვეთ ბევრი ასეთი ძალიან ლამაზი ჟაკეტები, ბულავერები, ბლუზები და მინდა გისურვოთ წარმატებული ქსოვა. მოდულად შეხვედრა.